მოგესალმებით ეთერში ბარიერი ქართული ოცნება კიდევ ერთ პირობას არღვევს ამჯერად საქმე ეხება 2%-იან ბარიერს რომლის შემოღების პირობა მან ეგრეთ წოდებული შარლ მიშელის დოკუმენტის მიღებისას დადო ქართული ოცნების ლიდერი აცხადებს რომ არ არის აუცილებელი ბარიერის დაწევა და ამას მოიფიქრებენ გააკეთებენ თუ არა ამას და ეს დამოკიდებული იქნება ზოგიერთების ქცევაზე ოპოზიციაში და ქართული ოცნების კეთილნებაზე. მოკლედ ოცნება კიდევ ერთი ეგრეთ წოდებული გადაგდებისთვის ემზადება. ოპოზიციური პარტიების რეაქცია საკმაოდ მწვავეა განსაკუთრებით მათ ვისთვისაც დაბალი ბარიერი ძალიან მნიშვნელოვანია. მწვავეა არასამთავრობო სექტორის რეაქციაც, რადგან ისინი თვლიან, რომ ამ პირობის შეცვლა ქართულ დემოკრატიას ზიანს მიაყენებს. თუ ასე გაგრძელდა, შესაძლოა შემდეგ პარლამენტში ბარიერი მხოლოდ ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ გადალახონ და ეგრეთ წოდებული მცირე პარტიები პარლამენტში საერთოდ ვეღარ მოხვდნენ. რა მოყვება ქართული ოცნების მიერ კიდევ ერთი პირობის დარღვევას და შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ, რომ ეს საკითხი უკვე გადაწყვეტილია. რა ზომებს მიმართავს ოპოზიცია ამის შემდეგ, თუ ოცნებამ კიდევ ერთხელ გადაიფიქრა პირობის შესრულება და დატოვებენ თუ არა ისინი პარლამენტს? მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში ჩამოსვლისა და დაპატიმრების შემდეგ საკუთარ თანაგუნდელებს მოუწოდა პარლამენტის დატოვებისკენ, თუმცა შემდეგ ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში მხოლოდ იმ მოტივით დარჩა, რომ მათი ხმები საკონსტიტუციო ცვლილებების მისაღებად აუცილებელია. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ საკონსტიტუციო ცვლილებები დღის წესრიგში აღარ იქნება და ეს საკითხი აქტუალური აღარ იქნება? შეიძლება თუ არა კიდევ ერთხელ გამწვავდეს კრიზისი? ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ოპოზიციის წარმომადგენლები იქნებიან ჩვენი სტუმრები სხვადასხვა პარტიებიდან. საუბარს ვიწყებთ სალომე სამადაშვილთან, პარლამენტის წევრი არის ჩვენი სტუმარი. ქალბატონო სალომე, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ ფიქრობთ, ობახიძის განცხადება საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ ნიშნავს თუ არა იმას, რომ ოცნებამ გადაიფიქრა, თუ ეს არის რაღაცა ვაჭრობის მაგვარი, ნიადაგის მოსინჯვის მაგვარი და ჯერ ეს არ შეიძლება ჩავთვალოთ საბოლოო გადაწყვეტილებად? მადლობთ ნინო მოწვევისთვის. ხო, მე შემიძლია გითხრა, რომ გასულ კვირას ვიმყოფებოდი სტრასბურგში სამუშაო ვიზიტით ევროპარლამენტში და ჩემი ვიზიტის პარალელურად სტრასბურგში იმყოფებოდა ასევე ქართული ოცნების დელეგაცია კობახიძის მეთაურობით. მე შემიძლია გითხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა ევროდეპუტატმა უარი უთხრა ქართულ ოცნებას შეხვედრაზე, იმიტომ რომ უბრალოდ მათთან საუბარს თვლიან, რომ აზრი აღარ აქვს, მათ ასევე შეხვდნენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მათი პარტნიორი პარტიის, სოციალისტური პარტიის წარმომადგენლები. და მე ცხადია მქონდა ასევე შეხვედრები ყველა იმ ადამიანთან, ვისთანაც ქართულ ოცნებას ჰქონდა საუბარი და ჩემი საუბრების მთავარი ერთ-ერთი თემა იყო სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებები, იმიტომ რომ ეს არის დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი პოლიტიკურ დღის წესრიგში. მე შემიძლია გითხრა, რომ ქართულმა ოცნებამ სტრასბურგში ვიზიტის დროს და მათ შორის საკუთარი კიდევ ერთხელ მო პარტნიორი პარტიის, სოციალისტური პარტიის წარმომადგენლები, შეიძლება ითქვას, რომ მათ მისცა პირობა, რომ დიახ, ისინი აპირებენ საკონსტიტუციო ცვლილებების გატარებას და ამის შემდეგ ჩამოდის ბატონი კობახიძე თბილისში და აკეთებს იმ განცხადებას. რას ნიშნავს ეს? იქნებ უბრალოდ იხუმრა კობახიძემ? იქნებ მან უბრალოდ იხუმრა, არ ვიცი, რაღაც სპეციფიური იუმორია. მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაცა სხვა, ასე ვთქვათ, ცდელობა არის ქართული ოცნების მხრიდან. შეიძლება აქ ერთგვარად ჰქონდეს რაღაც ტაქტიკურ მოსაზრებებს მათი მხრიდან, ადგილი, რომ ისინი ცდილობენ რაღაცა გარკვეული შეიძლება განხეთქილება შეიტანონ ოპოზიციაში, ხო, იმიტომ რომ აპელირებენ, რომ თითქოს ეს ცვლილება სჭირდება და უშუალოდ მხოლოდ მცირე პარტიებს და რეალურად ჩვენ გვესმის, ხო, ყველას კარგად გვესმის, რომ ის ცვლილება, რაზეც არის საუბარი, სჭირდება ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ სისტემას და სჭირდება ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლას არჩევნების გზით და მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა რო ავიღოთ, ნაციონალური მოძრაობის ამოცანა ხო არ არის შემდეგ პარლამენტში იყოს წარმოადგენილი როგორც ოპოზიცია, მათი ამოცანაც არის ხელისუფლების შეცვლა და რეალურად ბარიერის დაწევა და ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი არჩევანის მიცემა საზოგადოებისთვის არის დღეს სწორედ გასაღები იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ხელისუფლების შეცვლა ქვეყანაში. ამიტომ ეს რეალურად ყველას ინტერესებშია და ყოველ შემთხვევაში ოპოზიციის მხრიდან ერთიანი მიდგომა არის ამ საკითხთან დაკავშირებით. მე არ მომისმენია, რომ
რომელიმე პარტიას განსხვავებული მოსაზრება დააფიქსირებინა. ამიტომ ეხლა ამ ეტაპზე ორი რამ არის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ერთი, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ და ვმუშაობთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ზეწოლის გაზრდის მიზნით ხელისუფლებაზე, მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია, ცხადია ისიც, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ოპოზიციის შიგნით ჰქონდეს შეთანხმებული და მწყობრი სტრატეგია ამ შემთხვევაში აი ოცნების მიერ, ასე ვთქვათ, გადადგმულ მორიგ რაღაცა ტაქტიკულ მოძრაობაზე. Რას ნიშნავს ეს? მნიშვნელოვანია კონდეს, ანუ რას გულისხმობთ? მნიშვნელოვანია, მაგრამ არ გაქვთ თუ გაქვთ და შენარჩუნება მნიშვნელოვანი? თუ თქვენი ხედვა როგორია? მე მგონი ოპოზიცია თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ ერთსულოვანია ამ საკითხში. არა, ერთსულოვანია, მაგრამ ნუ ახლა რადგან ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ ესეთი რაღაცა ჭადრაკი ითამაშოს, ჩვენ შესაბამისად უნდა გქონდეს ჩვენი ცვლები, ხო, მოფიქრებული, ყველა მათი მხრიდან შესაძლო ცვლის საპასუხოდ და ამ თვალსაზრისით გულისხმობ, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, უნდა გქონდეს კოორდინირება ოპოზიციაში ამ მიმართულებით, განსაკუთრებით საპარლამენტო პარლამენტში წარმოდგენილ ოპოზიციურ პარტიებს. ეს მნიშვნელოვანია და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ასევე იმ თვალსაზრისით, რომ ქართულ ოცნებას არ მივცეთ ფუფუნება, რომ ოპოზიციის მიზეზით არ იქნა საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებული, ანუ ისე არ გამოვიდეს, რომ შემდეგ ეს ოპოზიციას დააბრალოს, როგორც მათ ჩვევიათ. ანუ თქვენ გულისხმობთ, რომ მან პროვოცირება გაუკეთა ოპოზიციას, რომ ვთქვათ, დატოვონ პარლამენტი ან გაამწვავონ ვითარება და მერე ოპოზიციას დაბრალდეს ეს ყველაფერი, მაგალითად ნაციონალურმა მოძრაობამ დატოვოს პარლამენტი? არ გამოვრიცხავ, რომ ეს გაცვლაც ჰქონდათ, იმიტომ რომ ეს არის, ხო, რეალურად, ანუ ქართულ ოცნებას რეალურად აქვს მათ შორის სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი განხეთქილება იყოს ჯანსაღი კონკურენციის ნაცვლად და ძალიან პრინციპული განსხვავებების გარდა, რომელიც არსებობს ისედაც ბუნებრივად სხვადასხვა პარტიებს შორის, ასევე შეიტანონ გარკვეულწილად რაღაცა ესეთი განხეთქილება ოპოზიციაში და ამიტომ ჩვენ ცხადია, ახლა არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა ქართულ ოცნებას, რომ ჩვენზე, ასე ვთქვათ, წინ იყოს და ჩვენზე უფრო შორს გათვლილი სვლები ჰქონდეს აი ამ პოლიტიკურ ჭადრაკის მოედანზე, რომელიც ძალიან სამწუხაროა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ესე თამაშობს ქართული ოცნება. მაგრამ ანუ ვიცით ახლა ეს რა ხალხიც არის, ვიცით, რომ სამწუხაროდ არ არსებობს მათთვის არც პირობის გაწეხვის რაღაცა, ასე ვთქვათ, უხერხულობა, არ არსებობს მათთვის რაღაც შემაკავებელი პოლიტიკური მორალიდან გამომდინარე რაღაცა მოსაზრებები, ხო, იმიტომ რომ ამორალურად იქცევიან ზოგადად პოლიტიკაში და შესაბამისად ჩვენ უნდა ვიყოთ მათზე ჭყიანი, მათზე შორსფრადელი და უფრო მეტი სვლა უნდა გავთვალოთ მათზე იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში დამარცხებული არ აღმოჩნდეს ქართველი ხალხი, რომელიც ელოდება გადამჭრელ, გადამწყვეტ პოლიტიკურ ცვლილებებს და პირველ რიგში ეს არის სწორედ ხელისუფლების შეცვლა. ანუ თქვენი საუბრიდან გასაგებად, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თქვენ არ მიგაჩნიათ, რომ ეს საკითხი დასრულებულია და შეიძლება ჩავარდეს? ანუ ხედავთ პერსპექტივას, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები გატარდეს? თუმცა გაჩერებულია ეს ამბავი, ხო? ჩვენ ვიცით, რომ 7 სექტემბერს მიიღო, ხო, თუ სწორად მაგზავს პირველი მოსმენით პარლამენტმა და იმის შემდეგ ყველამ დაივიწყა ეს საკითხი. თუ ოცნებამ არ ამოძრავა ეს თემა, როგორ წარმოგიდგენიათ? აი, რა უნდა გააკეთოთ, თუ შეიძლება გითხარით კონკრეტულად? მე გითხარით კონკრეტულად, რომ ჩვენი ამ ეტაპზე, ჩვენ ნახეთ, ხო, ძალიან მარტივია სინამდვილეში, ჩვენ ნახეთ, აი შევხედოთ, როგორ მოქმედებს ქართული ოცნება. როდესაც ისინი იღებენ ძალიან კაფიო გზავნილს, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისგან კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, ეს არის მათზე ზეგავლენის ბერკეტი. ვერ დაგეთახმებით, ბოდიშ ქალწან სალომე, აუცილებლად უნდა გკითხოთ მაშინ მოსამართლებთან დაკავშირებით. არაერთი ძალიან მკაფიო და ძალიან მწვავე გზავნილი მიიღო ევროკავშირიდანაც, ამერიკის საელჩოს მხრიდანაც, ამერიკიდანაც, ანუ, მაგრამ მოსამართლების საკითხს ოცნება წყვეც ისე, როგორც მას უნდა. ანუ ზემოქმედებამ, ზეგავლენამ თუ ზეწოლამ არ იმოქმედა ოცნებაზე და მაინც იმას აკეთებს, რაც უნდა. საერთოდაც შარმიშელი შეთანხმებიდან გავიდა. ეს ცოტათი განსხვავებული შემთხვევაა, მე მგონი, იმიტომ რომ მოსამართლების შემთხვევაში
მათ რაღაცა ლავირების სივრცე ჰქონდათ კიდე, ხო? იმიტომ რომ აი ამბობენ რომ დაუშვათ იქ რაღაცა ფორმალურად პროცედურებს იცავენ თუ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ძალიან კაფიო არის, ხო, პოზიცია, რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს და ახლა რაც შეეხება იმას, რომ რეაგირებს ქართული ოცნება შესაბამისად საერთაშორისო ზეწოლაზე, მე შემიძლია შეგახსენოთ, თუნდაც იგივე მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე დასწრება, მისი გადაყვანა სამკურნალოდ, ეს მოხდა სწორედ მას შემდეგ, რაც ჩვენ ვიხილეთ ძალიან კაფიო გზავნილები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისგან, ხო, ეს იყო ცხადი და ეს, ასე ვთქვათ, მე იმისი თქმა მინდა, რომ ჩვენ ჯერ არ ვართ იმ ვითარებაში საბედნიეროდ, ჩემი აზრით, როდესაც საერთაშორისო წმეხს საერთოდ არანაირი შედეგი არ მოაქვს. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ ანუ აქეთკენ მიდის, ხო, ქართული ოცნება, როდესაც მათი რიტორიკა გვახსენდება, რომ სუვერენული ქვეყანა ვართ და ასე შემდეგ, შეიძლება აქეთკენ უნდა წავიდეს, მაგრამ ამის ფუფუნება ჯერ მაინც მათ არ აქვს. ამიტომ ამ შემთხვევაში მე არ მიმეჩნია, რომ ამოწურული გვაქვს ჩვენ რესურსები, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ჩართვის ამ პროცესში და გარდა ამისა, ცხადია, რომ ოპოზიციას აქვს საკუთარი მოსაზრებები, როგორ შეიძლება ჩვენ ვიმოქმედოთ იმ შემთხვევაში, თუ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, ამ საკითხში ჩვენ ვერ მივაღწევთ პროგრესს. და დაველოდოთ, მე ყოველ შემთხვევაში ჩემი გადასახადიდან დღეს ეს თემა არ არის ამოწურული, არ არის დახურული და ქართული ოცნება უბრალოდ როგორც შევია ხოლმე, როგორც შანს რაღაცა, ასე ვთქვათ, კუნთებს ათამაშებს. ეს არის ძალის დემონსტრირების მორიგი მცდელობა მათი მხრიდან და შესაბამისი განცხადებები ჩემი აზრით ამიტომ კეთდება. ასე რომ ნახოთ, მე ვფიქრობ, ეს ბრძოლა ჯერ კიდევ გრძელდება, ჯერ არ არის დასრულებული. ანტონ სალომე, 15 დეკემბერს ღარიბაშვილი მიწვეულია ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიზე. რას ნიშნავს ეს? მისი მხარდამჭერები თვლიან, რომ ეს ნიშნავს მის იმას, რომ ის მისაღები პერსონაა დასავლეთში და არასწორია ის განცხადებები, რომ აი ღარიბაშვილი არის დაუშვათ კეთროვანი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის. თუმცა არის მოსაზრება, რომ შესაძლოა ზუსტად ჩალმიშელის მიერ მისი მიწვევა იმასაც უკავშირდებოდეს, რომ სალაპარაკო აქვს მოკლედ ჩალმიშელს ღარიბაშვილთან და პრინციპ შარმიშელის დოკუმენტიდან არაფერი აღარ დარჩა. ერთი ეს იყო დარჩენილი საკონსტიტუციო ცვლილება და ამაზეც ვაჭრობა დაიწყო, ხო, კობახიძემ. ანუ განსხვავებული პოზიციები არსებობს ამ მიწვევასთან დაკავშირებით. თქვენ როგორ აფასებთ, დევს რაიმე უფრო მაშინა არსი ღარიბაშვილის მიწვევაში, თუ ეს არის რაღაცა ფორმალური ამბავი და რადგან აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყანა არის საქართველო, ნუ ისი პრემიერი მიიწვიეს და სხვანაირად არ შეიძლებოდა. თქვენ როგორ ფიქრობთ? არ მე არ ვფიქრობ, მე ვიცი, რომ ანუ ჩვეულებრივი მოვლენა არის ის, მათ შორის ღარიბაშვილის დასწრება ტყიოს ფორმატში შეხვედრებზე ბრიუსელში. ეს არის ფორმალური, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის ფორმატებია და ამ ფორმალური თანამშრომლობის ფორმატებზე ქვეყანა სანამ ყავს პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ჰქვია ღარიბაშვილი, ირაკლი, ის წარმოადგენს შესაბამისად მთავრობას, ანუ ეს არ არის რაიმე განსაკუთრებული მოვლენა. ჩვენ ნახეთ ტრიოს ფორმატში შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადება, მათ შორის პრეზიდენტი მიშელის, სადაც მე მგონი ცხადად იყო ნათქვამი, რომ ელოდება ევროკავშირი საქართველოსგან იმ რეფორმების გატარებას, რომელზეც შეთანხმება იქნა მიღწეული. და შესაბამისად რაიმე სხვა განსხვავებულ, ასე ვთქვათ, გზავნილს სამიზე ღარიბაშვილი ცხადია, რომ არ მიიღებს. აქ ჩვენი ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევა რეალურად და პრობლემა ის არის, რომ არც გუშინდელი ტრიოს შეხვედრა, არც ეს სამიტი, რომელიც იგეგმება უახლოეს მომავალში, უფრო სწორედ სულ ორიოდე კვირაში, სამწუხაროდ არანაირ ხელშესახებ პროგრესს, არანაირ პროგრესს არ დადებს ჩვენს ურთიერთობებში ევროკავშირთან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობები შეიძლება ითქვას, რომ არის ფაყინვის რეჟიმში. დღეს ჩვენ არ გვექნება არანაირი პროგრესი, ამიტომ ღარიბაშვილი საბოლოო ჯამში დაესწრება თუ არ დაესწრება ამ სამიტს, ქვეყნისთვის არანაირი განსხვავება არ არის. სამწუხაროდ შეიძლება თუ არა, ბოლოს კითხავთ, რომ მაინც განვიხილოთ ესე, რომ აი ვთქვათ, შალმიშელმა ეს შესაძლებლობა გამოიყენოს იმისთვის, რომ მას რაღაც საკითხებზე დაელაპარაკოს, მაგალითად იმაზე, რომ მისი დოკუმენტისგან მართლაც არაფერი აღარ დარჩა, როგორც უკვე ვთქვი.
ისეთ რა ზოგადად საერთოდ ბრიუსელში არის ძალიან დიდი როგორ გითხრათ გულაცრუება საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ სწორედ მიშელის დოკუმენტის გამო მათ შორის ჩვენი ქვეყნის საუკეთესო მეგობრებიც კი ისეთი როგორც არის ბატონი კუბილიუსი მაგალითად საუბრობენ იმაზე, რომ ქართულმა პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა ერთმანეთის განადგურება თუ გადაწყვეტა იმის ნაცვლად, რომ საკუთარ ქვეყანაზე იფიქროს არანაირი მომავალი ამ ქვეყანას არ აქვს და ევროპას ბევრი არაფრის გაკეთება არ შეუძლია. ეს არის სენტიმენტი, რაც დღეს არსებობს და პირველ რიგში ცხადია შეეხება ხელისუფლებას და იმას, თუ როგორ იქცევა ხელისუფლება. ამიტომ ახლა თუ ასე ვთქვათ აქეთკენ წავიდა საბოლოოდ საქმე, რომ ქართულმა ოცნებამ სრულ ჩიხში შეიყვანა ჩვენი ურთიერთობები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ეს ურთიერთობები არის გაყინული რეალურად. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან გამიზნულად ხდება ქვეყნის ჩამოშორება რეალურად დასავლური განვითარების გზაზე და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ალკალიანი ესწრება თუ არა ნატოს მინისტერიალს, ან ღარიბაშვილი ესწრება თუ არა სამიტს, იმიტომ რომ იქ რასაც ეუბნებიან ეს ასე ვთქვათ გზავნილები და დიახ ცხადია სხვას ვერ არც სხვა არც არაფერი არ უთქვამს ევროკავშირს ამ ხელისუფლებისთვის და არ ეტყვის ამას რაიმე განსხვავებულს არც სამიტზე, გარდა იმისა რომ ვალდებულებები რომელიც აიღეთ უნდა შესრულდეს და ის რეფორმები რაზეც შევთანხმდით უნდა გატარდეს, ხო ეს არის მათი მუდმივი გზავნილი და ამის სრული იგნორირება თუ მოხდება უბრალოდ სხვა არაფერი არ მოხდება გარდა იმისა რომ ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ აღმოჩნდებით აი ამ როგორ გითხრათ არავის ტერიტორიაზე ვერანაირი პროგრესი დასავლეთში ვერ გვექნება და ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ქვეყანა კიდევ უფრო ხმად ჩაეფლობა აი ჭაობში, რომელშიც ჩვენ ამოვშვით 9 წლის შემდეგ ქართული ოცნების მართველობის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენი მხრიდან ოპოზიციამ არ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ დასავლეთიდან დასავლეთმა ასე ვთქვათ კი არ უპასუხოს ამ ყველაფერს იმით, რომ ხელები დაიბანოს და თქვას, რომ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შველი თქვენ ქვეყანას, არამედ პირიქით ასე ვთქვათ გააძლიეროს ეწოლა შესაბამისად და ამაზე გვქონდა ჩვენ მათ შორის საუბარი იგივე ევროპარლამენტის წევრებთან, რომელსაც ბატონმა კობახიძემ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, დაპირდა, რომ საკონსტიტუციო ცვლილება რა თქმა უნდა იქნება მიღებული და ამას ეუბნება ქართული ოცნება ყველას, მათ შორის მაგალითად გუშინ ლატვიის საპარლამენტო დელეგაციასთან ქონდა შეხვედრა და მათაც ვიტყვეს, რომ ქართულმა ოცნებამ უთხრა, რომ მიშელის დოკუმენტიდან გასვლის შესახებ განცხადება გააკეთა, მაგრამ აპირებს, რომ განახორციელოს ყველა ვალდებულება, რომელიც აიღო ამ დოკუმენტის ფარგლებში. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სალომე სამადაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადმოდივართ სტუდიაში.